რაში ვიცხარ ხო? ვიცხებთ უკვე. შენ მზად ხარ? დრო დრო. რა ვიცი, კი, მზად ვარ. დავიწყებთ ახლა უკვე ცოტა ხანში. ეს ყველაფერი მოწესრიგებს. რა შეულოდებით რა? გამაგები. ფოტოები კარგია ხო? აბა გახედე გოგა. კი, გადაცემები. ძალიან ლამაზები ვარ. როგორი ჯელები ვიყავთ. რას ველოდებით? რას? რას ქვია ეხა, რას ელოდები? ელოდები მეოთხე თანა წამყვანს, წამყვანს. ხო, იმიტომ რომ მე წელი მტკივა, ისე. მეც მაქვს ბალიში. ვეღარ მოძლებ თითქოს. მე ვიკუზები ხოლმე. წელი გვტკივა, აბა რა წელი გავიდა. რა ვინ არის ეხა მეოთხე, რა მოიგონე, კაცო? არიცი ვინ არის მეოთხე? მე როგორ დავჯდე? არ ვიცი, ეს წესები არ ვიცი, კარგად მინდა. წესი გვერდზე გაწია ეს ფეხები. ხო, ის. მე მაგას მაღალი ფეხები უნდა სადმოს, მაღალი ფეხები. არ მაქვს. ცოტაც და დავიწყებთ. ვინ არის მეოთხე წამყვანი ადამიანო, მითხარ. ბიჭო, ოთარი, ოთარს ველოდებით. ხა ვიჩომ არის. ვინ არის ოთარი? რა ვინ არის? ოთარი. მე არ ვიცი. რა ოთარი ვინ არის? არ გახსოვს. წელი 10 სეზონი მაგის სახლში თამაშობდი და აპლოდისმენტებს იმსახურებდი და 10 და 17 და რა არის? აი, მაშინ და ზუსტად ნერვებს რო თამაშობდა. ვინ არის? მსახიობი ეგ არის, რა ვინ არის? საერთოდ როგორ მოხდა შენ და კარგი ხარ ახლა როგორ მოხდა და ეხა ისე ეგმეც მაინტერესებს რანაირად მოხდა ჩვენთან კარგი ახლა შენ ამოგივიდა ხა ოთარიზე დაიწყეთ ოთარი ახლა მიზეზი 4 წელი ვწავლობ თეატრალურ ინსტიტუტში მე ჩვენთან ერთ ჯგუფელები იყავით ხო მოხდი და ითამაშო მსახიობი გამოხდი და ეს მოვიდა 20 წელი აი ზოგს იღბალი რო დაყვება თან ეგამბავია. არა, რა გინდა ეხლა ნიჭიერი კაცია საყვარელია მიყვარს მოვიდეს დროზე. რა ხდება ეხლა? ოთარია მიზეზი, დაველოდოთ. არა, მიზეზი კაცო, მაგრამ სად არის მართლა სად არის? მოვა. საცობში ატყობ ადამიანი და მოვა. ხო, მაგრამ ხო იცი სულ როგორ შეხედავს თოლებში დამაინტერესებს ეხლა. ძალიან კარგად შეხედავს, გამარჯობა. ცოტა მოგასმენინეთ ხო ჩემი ტიტული? ძალიან მალე გამიშვა. აი შოუში მო იმას არ დაუკრას ფაში. თუ შემოვიდა საერთოდ, რა ვიცი. შემოვა. რა თქმა უნდა, ხაი. ან რეჟისორი არ ყავს ამ გადაცემას გამაგები. გოგა ძალიან არის. სად არის? სად არის? არა. მოვა, დავიანო. რა დაგემარ? ყავს რეჟისორი ამ გადაცემას. ვინა რა? არ გეცნობ ხმა. ვისი ხმა? ეს ის არის გოგა. აკაც ეს არის. ამას მერე მოუყვები. ო, როგორ მოგიყვებით. ისე რატო გეშინო? მერე მოგიყვებით ოთარი რომ. რატო ეშინო და ტირანია და იმიტომ. კარგი ეხლა გაჩერდი. ხო, სმელი. კი, რომ გაჩერდი. მერე მოუყვები მერე. თავზე ხელის მას ესე რომ დაიწყებ და თურამეზე იყო გაბრაზებული მტკიცე. გველი, გველი. ოთარმაც მინდა გაიგოს რატო მეშინოდა და ოთარი რომ მოვა მოუყვები. ვახ, ეხლა აღარაფრის აღარ გვეშინი აწი 100 წლის მერე. ეგეც აი დაჯექი, მოდი დაჯექი. სად არის? მართლა სად არის? არ ვიცი. აი ამას რა გაუძლებს? სად არის? და იმას. ოთარის გარეშე ვერ დავიწყებ. 4 წამყვანი უნდა ვიყოთ. მოხედი, მოდი ოთარი, მოდი. როგორ ხარ? აი, ხოთ გო. დავიწყეთ, ხო? აი ეხლა ვიწყებთ. სად იყავი? რა დავგიე? რადიოში ვიყავი. სად იყავი? რადიოში.